შამი არის მძიმე, როგორც ჩვენ ყველანი ხედავთ, დღეს დღეობით მიმდინარეობს დევნა მართლმადიდებელი ეკლესიისა. არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს ნებისმიერ მართლმადიდებელ ქვეყანაში. იგივე მეთოდები, იგივე აზროვნების, ცნობიერების დანერგვა, როგორიც ახასიათებდათ თავის დროზე ათეისტებს, ღვთისმბრძოლებს პირველი საუკუნეებიდან. ყველაზე დიდი საშიშროება ამ დევნისა იმაში მდგომარეობს, რომ სასულიერო პირებს აქვთ არა მარტო იმის მაგნოსილება უპირველეს ყოვლისა, რომ ღვთის სიტყვა იქადაგონ, არამედ რადგანაც ყველა სასულიერო პირში ეკლესიაში მოსული ადამიანი აღიქვავს მასწავლებელს, აღიქვავს წყემს, კეთილს. შეიძლება ჰქონდეს ნებსიტუნებლიეთ ისეთი სწავლებითი მოწოდებანი, რომელიც აცდუნებს არაერთს. ამიტომ ძალზე დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ სასულიერო პირის მდგომარეობას, მის აზროვნებას, მის ცნობიერებას. არის თუ არა მისი სწავლება დაფუძნებული ეკლესიის სწავლებაზე. მე მინდა შეგახსენოთ ილსი მამის იუსტინე პოპოვიჩის სიტყვებით, რომელთაც მან მიმართა თავის სულიერ შვილებს, რომლებიც სხვადასხვა სკოლ თეოლოგიურ სასწავლებლებში სწავლობდნენ, რომ თქვენ გამოგზავნილ ჩემს წერილებში თუ არ იქნება გადმოცემული სწავლება ეკლესიისა, მაშინ მე ნუ მომისმენთ. ჩემი თითოეული შეგონება თქვენ შეადარეთ სწავლებას ეკლესიისა და იმის მიხედვით განსაჯეთ და იმოქმედეთ. აი ასეთი იყო შეგონება ღირსი მამის იუსტინეს. ამიტომ მორწმუნე ადამიანმა უპირველეს ყოვლისა, როდესაც ისმენს შეიძლება ძალზედ ლამაზად ნათქვამ სიტყვებს, უნდა შეაფასოს, უნდა გააკეთოს დასკვნა, რომ ეს სიტყვები თანხმობაში არის თუ არა ეკლესიის სწავლებასთან. ხშირად ამბობენ დღეს განსაკუთრებით, რადგანაც სამგალობლო თემა აქტუალური გახდა სინოდისადმი მორჩილებაზე. მე მინდა გითხრათ, რომ სინოდისადმი მორჩილება არის აუცილებელი, მაგრამ თვით სინოდიც ასევე უნდა ხელმძღვანელობდეს, რა თქმა უნდა, იმ კანონებით, რომელიც გააჩნია ეკლესიას. და თუნდაც, როდესაც სინოდს შემოაქვს გადაწყვეტილება ერთხმიან გალობასთან დაკავშირებით, თუ მრავალხმიან გალობასთან დაკავშირებით, აქ უნდა იყოს აუცილებლად გათვალისწინებული ეკლესიის კანონიკური სწავლება ამ საკითხთან დაკავშირებით. და მით უფრო, როდესაც თვით სინოდალური გადაწყვეტილება იღება უამრავ ტაძარში დღესდღეობით, როდესაც მიმდინარეობს ევროპული გალობა. იქნება ეს სამების საკათედრო ტაძარი თუ ნებისმიერი სხვა ტაძარი. ორმაგი სტანდარტებით მოქმედება არ შეიძლება. ეს უნდა ყველამ გაითავისოს. ეს გამოიწვევს შფოთს ეკლესიაში. ამიტომ ვინც ღებულობს გადაწყვეტილებას, ძალზედ ყურადღებით უნდა იყოს, რა გადაწყვეტილებას იღებს და რაზე აწერს ხელს. ხოლო ჩვენ კი მრევლს ეკლესიისას გვაქვს არა მარტო თმენის რეჟიმი, არამედ ასევე თხოვნის რეჟიმიც, შეგონების და მხილების რეჟიმიც. ასე იყო ყოველთვის ეკლესიის ისტორიაში და ასე იქნება ვიდრე ქრისტეს მეორედ მოსვლამდე. რადგანაც თქვენი მრევლი ხართ სინდისი ეკლესიის, როგორც ეს დღეს დაბრძანეს აღმოსავლეთის პატრიარქებმა თავის ცნობილ ეპისტოლეში. და ამ ტექსტის გამეორებას მე ახლა აღარ შევუდგები. მე მინდა გითხრათ და ხაზი გაუსვა ამ ამბავს, რომ როდესაც ესა თუ ის ოდიოზური ათეისტი სამოქალაქო პირი პირდაპირ გადმოდის ეკლესიაზე შეტევით, ნაკლებად საშიშია, ვიდრე შესამოსელში გამოწყობილი მიასე ვიტყოდი ეგრეთ წოდებული სასულიერო პირი, რომელიც არღვევს უხეშად კანონებს, საეკლესიო კანონებს თავისი პირადი მოსაზრებების გამო. ამიტომ ჩვენ გვაქვს უფლებები, ყველას გვაქვს უფლებები, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია ასეთ შემთხვევაში შესაბამისი სომები მივიღოთ. რა თქმა უნდა, იმ ჩარჩოებში, რომელსაც დედა ეკლესია ჩვენ გვაწოდებს. ახლა მე მინდა წაგიკითხოთ ერთი წერილი, პაისი ატონელის მიერ ნათქვამი. ქრისტიანის ყოფნა უკვე რწმენის აღსარებლობა. პაისი ატონელს ეკითხებიან, რა სიკეთის გაკეთება შეუძლია ქრისტიანს სხვადასხვაგვარი საპროტესტო მოძრაობების დროს. თავად ქრისტიანის ყოფნა იქ, ეს უკვე რწმენის აღსარებლობა.
შესაძლოა ვიღაც უფრო მეტად დაეხმარებოდა ლოცვით, მაგრამ მის დუმილს გამოიყენებენ და იტყვიან: მავანმა და მავანმა არ გამოხატა პროტესტი. შესაბამისად, იგი ჩვენს მხარესაა. ისინი გვეთანხმებიან. თუ ვინმე ბოროტების წინააღმდეგ ბრძოლას არ იწყებს, ესე იგი არ დაიწყებს იმის მხილებას, ვინც მორწმუნეებს აცდუნებს. ბოროტება კიდევ უფრო გაიზრდება. ამით კი მართალნი მცირედით მხნევდებიან. მართლაც, ვინც ებრძვის ეკლესიას, გაუჭირდება. ეკლესია მათი სასეირნო კატერი არა, იგი ქრისტეს ხომალდია. ეს ადამიანები სასჯელს იმსახურებენ. მათი ერთადერთი ინტერესი მაღალი ხელფასის ქონა, მდიდრული მანქანა, გასათობებზე სირბილი. ამიტომაც იღებენ ისინი კანონებს სამოქალაქო ქორწინების შესახებ. აკანონებენ აბორტებს. რა თქმა უნდა, უფალი არ დაუშვებს ბოროტის გამარჯვებას, მაგრამ ახლა ამაზე არ ვსაუბრობთ. ისინი ღვთისმგმობელ ფილმებსაც იმიტომ უჩვენებენ, რომ ქრისტე შეურაცხყოფა. ამას იმიტომ აკეთებენ, რომ თქვან: შეხედეთ, როგორი იყო ქრისტე. მესია მოვა ახლა და შემდეგ გამოაჩენენ თავიანთ მესიას. აქეთკენ მიხავთ მათ საქმე. ეს მესია, რა თქმა უნდა, იქნება ანტიქრისტე. და ამასთან დაკავშირებით არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო. ზოგიერთი სასულიერო პირი და ასევე ღვთისმსახურებაში მყოფი, სტიქაროსანი იქნება წიგნის მკითხველი თუ მგალობელი, იმ შემთხვევას, რასაც ქვია ღვთისმგმობა, ცნობილ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც განვითარდა ილიას უნივერსიტეტთან დაკავშირებით და ასევე კავკასიის ტელიარხთან დაკავშირებით. აძლევენ ესეთ შეფასებას, რომ თითქოს იქ მოხდა ხულინობა. ხედავთ სადამდე მიდის, მათი უკვე ამას მე უგუნურებას ვერ დავარქმევ. არამედ ღალატი ქრისტესი. იმის მაგივრად, რომ უამრავ სასულიერო პირს და მსახურებაში მყოფ ადამიანებს გამოეხატათ თავიანთი პროტესტი ღვთისმგმობასთან დაკავშირებით. ისინი ჯერ დაიმალნენ, ხოლო შემდეგ კი ყველაზე ცუდი რაც არის, განიკითხავენ იმ ადამიანებს, რომელთაც ღვთისმგმობის საწინააღმდეგოდ ხმა აღიმეორეს. ეს არის უდიდესი დაცემა. მე პირდაპირ მინდა ვთქვა, ასეთ სასულიერო პირთან, ან მსახურებაში მყოფ ადამიანთან არანაირი საერთო არ უნდა გქონდეს. მე გულისხმობ, რა თქმა უნდა, პირადულ ურთიერთობებს, რადგანაც ისინი არიან მოღალატენი ქრისტეს და ნებისმიერ ადგილას უღალატებენ ქრისტეს. ხალხს კი მამაო ამისი სჯერა და ირყნება, ანუ ასეთ ფილმებს, ასეთ წიგნებს, როდესაც ისინი ხედავენ. ირყნება გარყვნილი, ხოლო იმიტომ სჯერა ამის, რომ იმის გამართლება უნდა, რასაც გამართლება არ აქვს, რომ საკუთარი სინდისი დაიმშვიდოს. ღვთის ამგვარი გმობით მიუწვიან, რომ გაამართლონ ზნეობრივი უწესობა. მათ ყოველგვარ საზღვარს გადააჭარბეს. მორწმუნეებმა საჩივარი შეიტანეს, რადგან ფილმი ქრისტეს უკანასკნელი ვნებანი შეურაცხყოფს რწმენას. პროკურორები კი ამბობენ, საშიში არაფერია. მსგავს ღვთისმგმობას ხომ ადრე ვერც გაიგონებდით. ჩვენთვის ამ ღვთისმგმობი ფილმის მიმართ პროტესტი რწმენის ამსარებლობა იყო, მაგრამ რა თქმა უნდა, მთელი ამ ღვთისმგმობიდანაც რაღაც კარგი ხდება. ღვაწლი გამოირჩევა ყოვლისაგან, მსოფლიო იცრება საცერში. ზუსტად იგივე ანალოგიური შეიძლება ვთქვათ ჩვენს ბიჭებთან დაკავშირებით. პროკურორები თავის დროზე არც კი აძლევდნენ საშუალებას და მოსამართლეები ადვოკატებს თუ ჩვენს ბიჭებს, რომ რაიმე ეთქვათ მიზეზზე, საბაბზე თუ რამ გამოიწვია ყოველივე ეს რაც მოხდა ილიას უნივერსიტეტთან თუ კავკასიის ტელიარხთან. მიზეზი რა იყო? რადგანაც ისინი თვლიან მოსამართლეები და პროკურორები, რომ აქ არაფერი არ არის საშიში და არაფერი არ არის ცუდი, თუ ვინმე ღმერთს დაგმობს. თუმცა ჩვენ ამაზე ხმა არ უნდა ამოვიღოთ და პროტესტი არ უნდა გამოვხატოთ. და უფრო მეტიც ამის გამო რომ პროტესტი გამოვხატოთ გვიჭერენ. ესეთია ლოგიკა უღმერთო ადამიანების. მაგრამ ისინი სამოქალაქო პირები არიან, მოსამართლეები თუ პროკურორები. უბედურება იმაში მდგომარეობს, რომ ზოგიერთი სასულიერო პირიც ასე ფიქრობს, რომელიც მაშინ, როდესაც ღმერთი იგმობოდა, სადაც ჩირგვებში იმალებოდა. ხოლო, როდესაც ეს ამბავი მოხდა, შემდეგ ატეხეს ხმაური. ეს როგორ შეიძლებოდა? ეს როგორ შეიძლებოდა, რომ იქ მივიდნენ და პროტესტი გამოხატეს.
აი სიმართლე, მოსამართლეების, პროკურორების და იმ ვაისასულიერო პირების, რომლებიც მოსამართლეებისა და პროკურორების მხარეს დადგნენ ღვთის გმობის გასამართლებლად. მე ამას სხვა ახსნას ვერ უძებნი. და მართლაც აქედან არის ერთი კარგი საქმე, ანუ სარგებელი რა არის, რომ ადამიანი, რომელიც შეიძლება ჩაუხედავია ჯერ კიდევ ბოლომდე ეკლესიურ ცხოვრებაში მიხვდება, თუ ესა თუ ის სასულიერო პირი რა ცნობიერებას ატარებს და მასთან აღარ მივა. მასთან ურთიერთობა აღარ ეჭვს. აი ყოველივე აქედან ეს არის ყველაზე დიდი სარგებელი. მამო იქნებ ერთ შემთხვევაში თავს უნდა ვიცავდეთ. იქნება ეს პირადი თუ საზოგადო, ხოლო მეორეში არა. მაგალითად თქვენ როცა გითხრეს რომ ერეტიკოსი ხართ, უპასუხეთ, ხოლო სხვა ბრალდებებზე დაგუნდით. ასე წმინდა მამები ლაპარაკობენ და არა მე. ნებისმიერი სხვა ბრალდება სულიერ ცხოვრებაში მეხმარება. მაშინ როცა ერეტიკოსობაში დადანაშაულება ქრისტეს მაშორებს. ანუ პაისი ატონელე ამბობს, რომ როდესაც ჩვენ ამა თუ იმ ბრალს გვიყენებენ და ეს ეხება პიროვნულ თემას, ზნეობრივ თემას და ასე შემდეგ. შეიძლება ხმარ ამოვი, მაგრამ როდესაც ჩვენ ბრალს გდებენ იმაში, რომ უღალატე ქრისტეს, მაშინ აუცილებლად ხმა უნდა ამოვიღო. მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნო. ალბათ გალობის შესახებ და ალბათ ამ თემასთან დაკავშირებით შემდეგ ვრცელი საუბარიც გვექნება უახლოეს მომავალში. გალობა მხოლოდ საბაბია ჩვენს წინააღმდეგ ბრძოლისა. სამწუხაროდ ეკლესიაში არიან ისეთი პიროვნებები, რომლებიც არიან მართულნი ძლიერთა ამა ქვეყნისათა. და ისინი ანხორციელებენ სწორედ ზეწოლას ისეთ ადამიანებზე, ვინც ცდილობენ, რომ დაიცვან ეკლესიის სწავლება მისი სისავსე. ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ ყოველივეს უნდა სარწმუნოებრივი სიმტკიცით, ცოდნით, განათლებით უნდა დაუპირისპირდეთ. რადგანაც ეს არ ეხება მხოლოდ ერთ ადამიანს, ან ორ ადამიანს, ან 10 ადამიანს. ეს ეხება მთლიანად ეკლესიას. როდესაც წყემს დასცემენ, სხვარი გაიფანტება. ასე ამბობს მინდა წერილი. რომ ყურადღებით ვიყოთ ყველა. ერთმა დაგლოცოთ და გავაკეთოთ.